მოგე სადებით ჩვენ საუბარი გვექნება ქართლის ანუ იბერიის და კოლხეთის ანუ ეგრისის სამეფოების ურთიერთობის შესახებ მეექვსე მესამე საუკუნეებში. ვიდრე ვუშაობთ საკითხზე გადავიდოდეთ, უნდა ვთქვათ, რომ ცივილიზებულ საქართველოში საკმაოდ ადრე დაიწყო ცხოველი ცხოვრება, ადრე დაიწყო სახელმწიფოდ ჩამოყალიბება ამავთი ტომობრივი კავშირებისა და ჩვენ დღეს აღნიშნავთ, რომ ერთ-ერთი პირველი ასეთი აი ამ ქართველურ სამყაროში ჩვენ გვაქვს დიაოხის გაერთიანება. ეს არის საკმაოდ მეთორმეტე საუკუნე ჩვენ წელთაღრიცხვამდე და არის ძალიან მნიშვნელოვანი გაერთიანება, რადგან მას უკვე ურთიერთობა აქვს სხვადასხვა მხარეებთან, სხვადასხვა ქვეყნებთან და კერძოდ ასურეთის ქვეყანასთან აქვს მას და გარკვეულ, ასე ვთქვათ, ურთიერთობაში მთელ სამყაროსთან. ამ დროს ჩანან ქართველური ტომები, რომლებსაც ბუშქებს ეძახიან, ბუშქებიც მოძრაობენ, ისე როგორც ყველა იმდროინდელი ტომობრივი გაერთიანები მუშაობდა, მოძრაობდა და აი ჩვენ ვხედავთ მათ ბილოსის სანაპიროზეც კი, მაგრამ გარკვეული დროის შემდეგ, როდესაც ურარტუ სამეფომ, ესეც ახალი, ესე იგი ამ ჩვენს კავკასიის ტერიტორიაზე მდებარე სახელმწიფო გახდა, დაამარცხა დიაოხის სამეფო, დიაოხმა დაგვიტოვა ტერმინი ტაო და ტაო, აი ტაო დიაოხი, ტაოხი ტაო, აი ტაო სწორედ იქედან მომდინარეობს. ხოლო ამ დროს მუშები გადმოდიან სამხრეთ საქართველოში და ისინი საფუძველს უდებენ მოსხების ტომს, მოსხი ტომი, ეს არის იგივე მომავალში მესხეთი და აი ამგვარი განვითარება მიმდინარეობს. მერვე საუკუნიდან ჩვენ უკვე გვაქვს კოლხეთის სამეფოსთან საქმე. კოლხეთი თვითონ ტერმინი, ეს არის ბერძნების მიერ ასე ვთქვათ ნახსენები ტერმინი და შემოტანილი მიმოქცევაში. და ძალიან საინტერესო გახლავთ, რომ პირველი მხსენებია ის, ესენი არიან გამოჩენილი ისტორიკოსები, გამოჩენილი მწერლები და ბევრნაირად აქცევენ ყურადღებას კოლხეთის ცხოვრებას თვითონ და კერძოდ ჩვენთვის ამ მხრივ საინტერესო გახლავთ თქმულება არგონავტების შესახებ. მე ვიტყოდი ეგრეთ წოდებული თქმულება არგონავტების შესახებ, რადგან ეს თქმულება შემდეგ ბერძენმა ავტორებმა დაინაწილეს და ჩვენ გვაქვს აპოლონიოს როდესონის ცალკე თქმულება პოეტურად შექმნილი და გვაქვს ევრიპიდეს პიესა მედეა, ამასთან დაკავშირებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ, იმიტომ რომ თავისთავად ლაპარაკობს იმაზე, რომ საქართველო გაღმოსდა დასავლეთ საქართველოში, კერძოდ კოლხეთში, აი იმ პერიოდისათვის, როცა არგონავტების თქმულება არის უკვე ქვეყანა, ასე ვთქვათ, საკმაოდ მაღალ დონეზე არის. კერძოდ, ეხლა მე უნდა გითხრათ თარიღებთან დაკავშირებით, რომ ისტორიოგრაფიაში მიღებული იყო, რომ არგონავტების შესახებ თქმულება ეკუთვნის მეცამეტე საუკუნეს ჩვენ წელთაღრიცხვამდე, მაგრამ შემდგომში ზოგიერთმა უცხოელმა მეცნიერმა ქართველობას დაუჭირებას მხარი მიჩნეული იქნა, რომ პასაჟი თვითონ არგონავტების შესახებ უნდა იყოს მერვე საუკუნისა. ამას დღეისთვის შეიძლება არ ქონდეს განსაკუთრებული მნიშვნელობა, დღეს ჩვენ გვინდა ყურადღება მივაქციოთ სხვა საკითხს, რომ იქ არის მოცემული კოლხეთის სამეფო. კოლხეთის სამეფოში არის მეფე აიეტი, არის შვილები ხავს მას, აფსირტე და მედეა ხავს შვილები და აქ ჩამოდის იაზონი, ჩამოდის, რომელიც ოდის გემი არგოთი, ამიტომ მის ამალას არგონავტებს ვეძახით ჩვენ და მას აქ გარკვეული მოთხოვნა, რომ მეფემ, რომელსაც გააჩნია ოქროს საწმისი, ესეც საინტერესო დეტალი გახლავთ, იმიტომ რომ ოქროს საწმისი
ეს ფაქტობრივად ცხრის ხაპუჩი გახლავთ ოქროთი შევსებული და მიმოინიშნებს იმას, რომ ეს ქვეყანა, სადაც მოდიან ბერძნები, კერძოდ კოლხეთი, ოქროთი მდიდარი გახლავთ, ეს არაერთგან არის აღნიშნული. და არის მდინარეები, რომლებსაც აი ოქროს მარშრები მოაქვს და ამით ქვეყანა თქვენ გარკვეულ სარგებელს იღებს. და აი ამ ოქროს მდიდარ ქვეყანაში შემოდის იაზონი და სთხოვს აი ეს, რომ ოქროს საწმისი დაუთოს, მაგრამ ახლა თხოვნა ისე არის, რომ ხოლო ამ შემთხვევაში იგი პირდება, რომ ბრძოლებში, რომელსაც იგი აწარმოებს ან მომავალში უნდა აწარმოებს, დაეხმარება. იაზონი დაპირდა მას, მაგრამ მისცა ძალიან მძიმე პირობა. მე ლეგენდის მიხედვით მოგახსენებთ, პირდება, რომ ეს ოქროს საწმისი, რომელიც მაღალ ხეზე იყო წვერზე ჩამოკიდებული და მას დარაჯობდა ურჩხული, უნდა მოეკლეს ურჩხული მისი, ასე ვთქვათ, თვითმფრინავები და ამოსული შემდეგ ასევე თესხლის მრქეველი ხარები უნდა დაემარცხებინა და შემდეგ შეეძლო წაეღო მას ეს. რა თქმა უნდა, ამის შესრულება ძალიან ძნელი იყო და ალბათ გაუჭირდებოდა იაზონსაც, მაგრამ აქ უკვე სხვა ძალები ეს ჩარევა ხდება. კერძოდ, იაზონი შეუყვარდა მედეას, მედეა გრძნეული იყო და აქ, როგორც ლეგენდაშია მითითებული, დიდი როლი ითამაშა აფროდიტემ, რომელმაც მედეას შეაყვარა იაზონი, შეყვარებულმა მედეამ უღალატა მამას და ესე იგი მოახერხა ის, რომ თვითონ მოიპარა ეს ოქროს საწმისი და ეს, ასე ვქოთ, წაიღეს ამ მედეამ და იაზონმა და გაუყენეს საბერძნეთის გზას. აქ შემოდა მეფე აიეტი, რადგან იგი თვითონ მას დანიშნული ქონდა, რომ არესის ველზე უნდა მომხდარიყო ეს შეტაკება იაზონისა და მისი აი ამ დასახელებული ცეცხლის მრქეველი ხარებისა, მაგრამ აღარაფერი გახდა საჭირო და აღშოთებულმა დაადევნა მდევარი, რომელსაც აფსირტე მისი შვილი ხელმძღვანელობდა, შებრძოლება მოხდა და აფსირტე დაიღუპა. ესე იგი, აიეტის ხალხი იძულებული გახდა უკან დაბრუნებულიყო დამარცხებულები. ახლა ეს თავისთავად ძალიან საინტერესო ფაქტი გახლავთ, მაგრამ ამას ერთი გაგრძელება, რომ მედეამ ეს უკვე ბერძნული წყაროების მიხედვით მოკლა თავისი ორი შვილი, იმიტომ რომ მისმა მეუღლემ იაზონმა უღალატა მას. აი მასზე არის სხვადასხვა აზრი გამოთქმული, იყო თუ არა ასე. ერთი რამ მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ დღეს საქართველოში, ქართველმა ისტორიკოსმა და მწერალმა ლევან სარიკიძემ საგანგებო დაწერა პიესა „მედეა“, სადაც არ მოკლებინა შვილები მას და ესეთი გადატანითი მნიშვნელობით თქვა, რომ მედეა დიდსა მიემთხვია მაძაგებელსა ჰომეროსო, კაცრავად მაძაგებელსა ევრიპიდესო, ევრიპიდემ გააკეთა ეს. და ჰომეროსი მე ვიდა მიხსენეთ, რომ თავის დროზე ქართლის ცხოვრებაში ნახსენებია, რომ არა დიდი ყავაქილებსი, არამედ დიდსა მიემთხვია მაძაგებელსა ჰომეროსო. ეხლა აი ასეთი ვითარება გახლავთ და ესე იგი კოლხეთის სამეფო საკმაოდ დიდი, მეხუთე ძველი წელი, მეექვსე, მეხუთე საუკუნეები, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანა, მომძლავრებული გახლავთ, სოფლის მეურნეობა დაწინაურებული არის აქ, ძალიან ესეთი ურთიერთობა არსებობს ბერძნებსა და მათ შორის. ჩვენ გვაქვს ბერძნული წყაროები, კერძოდ გვაქვს ქსენოფონტეს ანაფასისი, ეს არის ფაზის აღმა, ასე ქვია ამ წიგს, სადაც აღწერილია მთელი ფაზისი მდინარე რიონია მიჩნეული ფაზისად. აი ამ მდინარის გაღმა, გამოღმა, ცხოვრები ხალხის, ყოფა, ცხოვრება და ასე შემდეგ. და ესე იგი ბევრი საინტერესო რამ აქვს მოცემული მას აქ. ასევე აი კოლხების შესახებ, ესე იგი ბევრი ესეთი სასიკეთო რამ ისქმა შეიძლება და უკვე მათ გარკვეული პერიოდის მერე ურთიერთობა ეწყებათ, ახლო ურთიერთობა ეს აღმოსავლეთ საქართველოსთან, აღმოსავლეთ საქართველო, რომელიც ქართლად იწოდება, ეს არის მოგეხსენებათ, რომ ქართლში გახლავთ ეთნარქი და ვარაუდობენ, რომ სწორედ აქედან მოდის ტერმინი ქართლი და ამასთან
არის ქართული ტომი, ასე ვთქვათ, სასპერებისა, სასპერიდან იბერს ვარაუდობენ რომ გამოჩნდა და ესე იგი ქართს ერთდროულად იბერიას ერქვა და აი ეს ურთიერთობა იწყება უკვე იბერიასა და ქართლს შორის და საინტერესო გახლავთ ეს ამასთან იბერებმა ქართლელებმა დასავლეთ საქართველოს უწოდეს ეგრისი რატომ უწოდეს ეგრისი იმიტომ უწოდეს რომ იქ ცხოვრობენ მეგრელები და მეგრი ეგრი ესე იგი აიქიდან გამომდინარე ესე იგი არის ქვეყანა იბერია ანუ ქართლი არის კოლხეთი ანუ ეგრისი აი ამ ორ ქვეყანას შორის იწყება გარკვეული ურთიერთობები ახლა თვითონ იბერია რომ ავიღოთ რა ვითარება არის ახლა ესე იგი ეს უკვე განსაკუთრებით ესე იგი მეოთხე მესამე საუკუნიდან ძალიან რელიეფურად მოჩანს ისტორიაში და ჩვენ გვაქვს წყარო ქართლის ცხოვრებისა რომელიც აკავშირებს ამ პერიოდის იბერიას ალექსანდრე მაკედონელთან და ვარაუდობს რომ ვარაუდობს პირდაპირ წერს რომ ალექსანდრე მაკედონელი შემოიჭრა ამ დროს იბერიაში და ესე იგი რაც კი შეიძლებოდა დააგრია და ძალიან ძიმე მდგომარეობაში ჩააყენა ქვეყანა. ეს არის მეოთხე საუკუნე. ალექსანდრე მაკედონელი დაიბადა 356 წელს, სხვადასხვის იმ დღეს, როცა ჰეროსტრატე ათენის დელფოსის ტაძარი დაწვა. 20 წლის მერე, ანუ 336 წელს იგი გახდა იმპერატორი. ეს იყო უკვე ძალიან დიდი პიროვნება და შექმნა უზარმაზარი იმპერია მან. ესე იგი უზარმაზარი იმპერია და აი მათ შორის არის რომ ეს როგორც მიიჩნევს ეს წყარო, კერძოდ ლეონტი ბროველი, საქართველოს დაურმევია მას და საინტერესო გახლავთ ის რომ შემდგომ პერიოდში ვაიდაბა ის აღარ დადასტურდა ისო ალექსანდრე მაკედონელმა მართლა ილაშქრა საქართველოში. ვარაუდია რომ მისმა შვილმა ილაშქრა, მაგრამ ამას ამწუწი არა აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ფაქტი აი ამ რომაელებისა და იბერიის ურთიერთობის დაძაბულის ეს აღკერად ჩანს. იმ წყაროს მიხედვით სწორედ ალექსანდრე მაკედონელი აიძულებს ქართლის იბერიის მოსახლეობას რომ იყვნენ თვაის კულტის თაყვანის წევლები და მიდის რა საქართველოდან აქ ტოვებს თავის სარდელს რომელსაც აზონი ჰქვია საყრად 100 წლებში მიდიდებული სხვადასხვა ზოგი ვარაუდია ის რომ და აზონს დი ესე იგი ერთ-ერთი იქაურ წარმოადგენლად მიაჩნდათ მაგრამ ვარაუდია რომ აზონი არიან ქართველი იყო ესე იგი სამხრეთ საქართველოდან იყო ყოველი შემთხვევისთვის აზონმა რამდენადმე შეცვალა ესე იგი ის მიმართულებები რაც ალექსანდრე მაკედონელი საქართველოში გააჩნდა წყაროს მიხედვით მაგრამ დარბევას და ხალხის დაწიოკებას უფრო დიდი მასშტაბით აგზელებდა. ეხლა საინტერესო გახლავთ ის რომ აი ამ დროს ესე იგი ლეონტი ბროველს ისტორიაში შემოყავს ერთი ვაჟკაცი პარავაზის სახელით რომელიც აი იბერიაში დაიბადა და იყო უფროსის შთამომავალი მცხეთოსის შვილისა და შეროდესაც შემოეხსია ალექსანდრე მაკედონელის ლაშქარი მისი მამა ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პიროვნება და ასევე ბიზა ეს მცხეთის მამასახლისი გახლდათ იგი სამარა გახლდათ სახელად ორივე მოკლა ალექსანდრე მაკედონელმა დედა ეს მამით რა თქმა უნდა ფარნავაზი ქართველი იყო მაგრამ დედით სპარსი ყოფილა იგი და აი ამ ქალმა შვილი ჯერ კიდევ პატარა 3 წლისა გაარიდა მტერს და შემდეგ კავკასიაში გადაიყვანა და ჩვენ ვხედავთ რომ უკვე დავაშკაცებული მნიშვნელოვანი გარკვეული დროის განმავლობაში შემდეგ ესე იგი ჩამოდის საქართველოში ეს დედაც და შვილიც, ესე იგი ფარნავაზი და დედამისი ჩამოდიან. ახლა აქ საინტერესოა ის, რომ იგი მიიღო აზონმა და თავის ესე ვთქვათ, სახლის გვერდით ყავს სხვადასხვა საკითხებში, მაგრამ იმდენად ღირსეული პიროვნება და გამორჩეული, რომ არის საფუძველი რომ შვილი გამოიწვიოს მან
აზონში და ამიტომ დედა კატეგორიულად მოეშხო შვილს რომ როგორმე გავერიდო თაქაურებას და წავიდეთ ჩემ ძმებთან სპარსეთში და იქ ვიყოთ გარკვეული დრო და მართლაც დათანხმდა ფარნავაზი და ერთ ღამე საღამოს როცა დაიძინა აი სულ ლეგენდარული ამბავია მაგრამ თვითონ ლეონტი ბროველი გადმოქცევს რომ ნახა სიზმარი რომ სადღაც ტყეში ხევში ირები დაჭრა ეს ირები გაიქცა და მივიდა გამოქვაბულთა და იქ წაასრულა მივებს ფარნავაზმა ნახა რომ ამდრო წვიმა წამოვიდა ნახა რომ ამ გამოქვაბულს კეცა აქვს კარები აქვს ამშენებული და ამ წვიმის გამო ისრებული გახდა რომ შეეგრია ეს კარები და შესულიყო შეკიდა ნახა საოცარი რა ეს იყო უზარმაზარი ქონება ოქრო ვერცხლი და ათასგვარი ასე ვთქვა სიმდიდრე და ამოქოლა ისე კარები წამოვიდა უკვე წაიყვანა თავისი დედა და დები უკვე გარკვეული ასე ვთქვა ჭურჭლით და მთელი ეს ქონება წამოიღეს ეხლა უკვე აღარ ფიქრობს ისეთ სპარსეთში წასვლაზე უნდა რომ აქვე ქვეყანაში მოაგვაროს ვითარება და მოგვარება პირველი მათ ჩათვა რომ შეიძლება გაერთიანებით ეგრისთან და აკეთებს ძალიან ესე იგი მიმართავს ქუჯის მას მე თუ ნებას მომცემს ჩვენი მსმენელი წაგიკითხავთ ქართლის ცხოვრებიდან აი ფარნავაზის მიმართვას მისდამი მე ვარ ნათესავი უფროსისი მცხეთოსის ძისა ძმისული სამარელო მოსახლისისა და არც შემთან ხვასტაკი დიძალი ესე იგი უკვე ეს დიდი სიმდიდრე აქვს რომ მე მიმართავს აწ უკვე თუ ინებო მიმართავს ქუჯის ეგრისის მთავარს იმ დროს პირველ კასკებს და რამე თუ მოვიდე შენთან და ვიყვნე ჩვენ ძმა და ვიხმაროთ ჩვენი ქვესტაკი იგივე ორთავე და გამოუჩნდეთ მტრად აზონ ერისავს აი უკვე აზონი იმდენად აშავებს რომ აღარ შეიძლება მისი გაჩერება და გესესე ჩემგან ყოველი კეთილი ამბობს ქუჯი განიხარა და უფრო საინტერესო გახლავთ მისი პასუხი რომ იგი პასუხობს რომ ჩამომზადე ჩემთან შედიყავი მეფე და მე ვიქნები მონა გავერთიანდეთ ახლა მე ამას ხაზი ვიდა გამოსვლა რომ ეს ერთიანობის იდეა იმ თავითვე არსებობს როგორცაც ქართველურ ტომებში და ამ ერთიანობაში ხედავენ თავის მომავალ სიძლიერეს სწორედ ქუჯიებდნენ მას რომ ჩვენ თუ ერთად ვიქნებით მაშინ ჩრდილო კავკასიელებს ის ჩამოთვლი სხვადასხვა ტომებს ჩრდილო კავკასიისას და აზოს ჩვენ მოუღებთ ბოლოს თქვა და მართლაც ფარნავაზი მიემგზავრება გადადის დასავლეთ საქართველოში და ისინი უკვე შეერთებულად მოქმედებენ მოახერხეს ის რომ შეებრძოლნენ აზოს შეებრძოლნენ დაამარცხეს აზონი დაამარცხეს ჩრდილო კავკასიელები და საკმაოდ ისეთი ასე ვთქვათ ძლიერი გაერთიანება შექმნეს ხას უსვამდე ეს არის პირველი ქართველური ტომების გაერთიანებისგან უკვე სახელმწიფო ქცეული ტერიტორიების ქართლისა და ეგრისის გაერთიანება ეს არის ქუჯისა და ფარნავაზის გაერთიანება აქ საინტერესო გახლავთ ის რომ ესე იგი ქუჯი ძალიან ესეთ სიმაღლეზე აღმოჩნდა მოქალაქეობრივად რომ თვითონ თავისი თავი მონად შესთავაზა და მართლაც გაერთიანებული ქვეყნა რვა საერისთავო დაყო ფარნავაზმა ამ საერისთავოებში ერთ-ერთი იყო ეგრისის ყველაზე დიდი ეგრისის საერისთავო რომლის მთავრადაც დანიშნა ქუჯი და აი ამგვარად მართავდნენ ქვეყანას ახლა ეს საერისთავოები ჭირდებოდა იმისთვის რომ ხალხი შეეკრიბა ხალხის გამოყვანისთვის საჭირო იყო და სხვა მრავალი რაღაც საჭიროებისათვის იყო ეს დაბიჭი ძალიან ღირსეულად გადაიდა და შექმნა კიდე სასპასპეტო სპასპეტი დანიშნა რომელიც ფაქტიურად მეორე კაცი იყო ქვეყანაში და აი მისი მიხედვით მეურავეს მევსაკენ საგვარებდა ფარნავაზი აი ასეთი ვითარება გახლავთ აქ და დიდი აღშენებობით ისავ ესე იგი მეოთხე მესამე საუკუნეები ქართსა და იბერიაში უკაცრავად ქართს ანუ იბერიაში და ეგრის ანუ კოლხეთში ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი პერიოდი გახლავთ მისი განვითარების მისი კულტურის და ყველაზე მთავარი რაც მე ვინაკითხოთ ეს არის
ფარნავაზის შემდგომი საქმიანობა, კერძოდ ფარნავაზმა დიდი აღშენებლობით მუშაობა ჩაატარა, არმაც დაგუდგა ძეგლი და დაყვანცებდნენ მას, ახალი კულტი შემოვიდა ქვეყანაში და ეს უაბრესად მნიშვნელოვანი იყო ისეთი რამდენადმე პროგრესული ასე ვთქვათ, მიმდინარეობები ამ დროისთვის თვითონ რელიგიაში თუ სხვა და ყველაზე მთავარი, რასაც წარო ხაზგასმით აღნიშნავს, რომ ფარნავაზმა შექმნა დამწერლობა ქართული და აღარა იზრახებოდა ქვეყანაში სხვა ენა თვიდიერ ქართულის, ანუ ქართულის გარდა. ეხლა ეს არის, რომ ესე იგი დამწერლობა ქართული ნიშნავს, რომ მას შექმნა ქართული ანბანი. ამიტომ ჩვენ ვარაუდობთ, რომ ისტორიკოსი არის მართებული და სწორი, რომ სწორედ ქართული ანბანი შეიქმნა მეოთხე, მესამე საუკუნეებში ჩვენს წელთაღრიცხვამდე. ამასთან დაკავშირებით მე კომენტარსაც გავაკეთებ, რომ დღეს ლაპარაკობთ იმის შესახებ, რომ სამწუხაროდ ჩვენ არ გაგვაჩნია მეხუთე საუკუნეებამდე აი ამ ფარნავაზისეული შექმნილი ქართული რაიმე ძეგლი, რომელიც ქართულ ენაზე იყოს დაწერილი. ჩვენ გვაქვს არამეული სერაფიტის წარწერა, სხვადასხვა ბილინგვები გვაქვს, მაგრამ არ გაგვაჩნია ეს ძეგლი. ეხლა და პირველი, ასე ვთქვათ, ქართული და წარწერა, ეს არის ვირჯინიო კორბოს, იტალიელი არქეოლოგის მიერ აღმოჩენილი იერუსალიმის ჯვრის მონასტრის წაიატაკის წარწერა, შემდეგ არის ბოლნისის სიონის წარწერა. ეს ყველაფერი არის მეხუთე საუკუნისა, მაგრამ მთავარი რა არის, ჩვენ ამ დროს გაგვაჩნია რომანი მეხუთე საუკუნისა. ეს არის იაკობ სულტაველის შუშანიკის წამება და ეს იმ დონის არის თვითონ რომანი, რომ არ შეიძლება ადამიანმა პირდაპირ რომანით დაიწყოს. ესე იგი მას წინამორბედები აუცილებლად ეყოლებოდა და ესე იგი არადი გამორიცხული, რომ მომავალში აღმოჩნდეს კიდეც ეს ანბანი. აი ამასთან დაკავშირებით მინდა სვედეთს მოვახსენო კიდევ, რომ არის გამოთქმული მოსაზრებები და იყო შემთხვევები, როდესაც მაგალითად დაახლოებით 10-15 წლის წინ ნეკრესში გათხრების დროს აღმოჩნდა წარწერა, რომელიც აკადემიკოსმა ლევან ჭილაშვილმა, რომელიც თვითონ თხრიდა აი ამ ძეგლს, მიიჩნია, რომ ეს იყო ჩვენს წელთაღრიცხვამდე მეორე საუკუნისად, მაგრამ ეს იყო ვარაუდი მხოლოდ, რასაც არ მოჰყვა შემდეგ მტკიცებულობა. უფრო მეტს გეტყვით, რომ აი დღესაც მიმდინარეობს ძალიან საინტერესო გათხრები. ეს არის თბილისი გორის გზაზე, აი სადაც სოფელი იგოითია, აი იქა ეგრეთ წოდებული გრაკლიანი გორა ქვია იმ ადგილს, სადაც ითხრება ეს. და ესეთი ძალიან საინტერესო გათხრები არის, თვითონ მაღალკვალიფიციური, იქაც აღმოჩნდა რაღაც ანალოგიური წარწერები და უფრო მეტი ხნის წარწერები, რაც წარწერად იქნა მიჩნეული, გაგზავნილი იქნა სხვადასხვა ლაბორატორიებში სხვადასხვა ქვეყნების და მოვიდა დასვლა, ზოგან ჩვენ წელთაღრიცხვამდე 1000 საუკუნის მაინც არის, მაგრამ ვერ დასაბუთა, რომ ეს არის ქართული, არ არის ქართული თუ სხვა. ამდენად ჩვენ რა თქმა უნდა დღეს წერილობით უნდა ვივარაუდოთ, რომ წერილობითი, ასე ვთქვათ, ანბანის არსებობა ჩვენთან იწყება მეოთხე, მესამე საუკუნიდან და ვიქონიოთ იმედი, რომ თუ ადრე იყო კიდევ უფრო ცოტაშორის კოლხური მონეტები ადრინდელიც აქვს ჩვენ, მაგრამ ის არ არის ქართულად, ძველიბერძული წარწერები აქვს, ისე როგორც არმაზის მილი გვარი ძველბერძულ და არამეულ ენაზე შესრულებული. ასე რომ უნდა ვივარაუდოთ, რომ ფარნავაზის ღვაწლი როდესმე გამოჩნდება უფრო ფართო და აი ამასაც, ანუ ძვირფას ეულებასაც მოიპოვებს ადამიანები. ერთი სიტყვით მინდა დავამთავრო იმით, რომ მოგახსენოთ, რომ აი მეოთხე, მესამე საუკუნეში გადაიდგა ნაბიჯი. ეს იყო ორი მძლავრი მხარის, აღმოსავლეთ და დასავლეთის გაერთიანებისა და იგი გარკვეული პერიოდის მანძილზე წარმატებით დასრულდა. აი ეს იყო დიდი წვლილი ორი დიდი მოღვაწისა, მათი შეგნებულობისა, მათი დამოკიდებულებისა ქვეყნისადმი, სიყვარულისა, პატრიოტიზმისა და ალბათ სამაგალითო ყველა ადამიანისთვის.
Kalbatonebo, Batonebo,